სხვაგვარად მიიჩნევს, მე ისე ცდები შეიძლება დამჭა თითქოს რომ ჯარიმა იყო, მაგრამ საჯი ახლოს იყო ეპიზოდთან და მან არ დააფიქსირა და აქ უკვე კირკიტაძე მარჯვენა ფლანგიდან ეცდება გარღვევას იაშვილი მის წინააღმდეგ, კირკიტაძე უკან დააბრუნებს გურცს, ასეც არის ჩაწოდება არის ალბათ უკვე საჭირო მშვენიერი გარღვევა არის, შეიძლება დარტყმა და 1-0 0-1 უფრო სწორად ცხალტუბო სამგურალი 29 წუთზე დაწინაურდა და გატანილი გოლის ავტორი გახლავთ სერგო კუხიანიძე. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბურთის ფლობა შეიძლება დროულიც არის ჩვენება, დინამო ფლობს ბურთს, მაგრამ გოლი გაიტანა სამგურალმა. სერგო კუხიანიძე დღე მიმდინარე ჩემპიონატის პირველი გოლის ავტორი. აი განმეორებით ეპიზოდი, ორ ცენტრალურ მშველის შორის მოექცა და შეიძლება დარტყმა იდეალურად არ გამოუვიდა, მაგრამ რაც ყველაზე მთავარი, იდეალურად წავიდა ბურთი კარისკენ. საგოლე პასის ავტორი ჭედლიშვილი გახლავთ, ხედავთ. არავისთვის არ მოურტყია, ისე შეიძლება დამჭა რომ იქ ბურთი მცველს შეეხო, მაგრამ არ უროთ სუდათ მოარტყა ბურთს. შეგოდრის 29-ე წუთზე. არა, შეიძლება გააკეთა ყველაფერი, ბოდიში ბურთი წავიდა.